რესპუბლიკური პარტიის წევრთან თამარ ხიდეშელთან განვაგრძობთ საუბარს. კაპიტან თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევით. მადლობა რომ მობრძანდით. საკმაოდ ძიმეა ეს სტატისტიკა, ეს ოფიციალური მონაცემები, რომელიც ახლა ჩვენმა კორესპონდენტმა გაგვაცნო. მე მაინტერესებს თქვენი ინიციატივა, რის მერე გადაწყვეტეთ, რომ აი ცვლილებები მოითხოვოთ კანონში და როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა შეცვლის თუ არა თქვენი ინიციატივა რამეს აი ძიმეს სტატისტიკიდან გამომდინარე? ბატონო, კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას იმისთვის, რომ ამ თემას თქვენ სიუჟეტს უთმობთ. ეს თემა მე ვფიქრობ, რომ მართლაც აგანგაშოა. ჩვენთვის მთავარი ვთქვათ, მამოძრავებელი, რის გამოც გადავწყვიტეთ საკანონმდებლო ინიციატივა შემოგვეტანა, გახდა საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში მოყვანილი საგანგაშო სტატისტიკა. ჩვენ ვიცით, რომ უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში 60 მეტი შემთხვევას ჰქონდა ადგილი, როდესაც ქალები იყვნენ მოკრულები მეუღლეების, ყოფილი მეუღლეების, პარტნიორების ან ყოფილი პარტნიორების მხრიდან. საკანონმდებლო ინიციატივის მიზანი უპირველეს ყოვლისა არის, რომ მსგავსი ტიპის დანაშაული მოექცეს განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის კატეგორიაში და ამით მოხდეს შემდგომში დანაშაულის პრევენცია. გარდა ამისა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებაში ამ თემაზე დისკუსიის დაწყება. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს განეკუთვნება ტრადიციულ ჩვენი საზოგადოება, ტრადიციული საზოგადოება, სადაც სამწუხაროდ ჯერ კიდევ დღესაც ქალის მიმართ ძალადობას მხოლოდ ოჯახურ პრობლემად აღიქვავს საზოგადოების დიდი ნაწილი. ჩვენ საზოგადოებაში ეს სტერეოტიპები უნდა დავამსხვროთ ამ მსჯელობით, რომელსაც დავიწყებთ, და საზოგადოებას უნდა უთხრათ, რომ ეს არის ჩვეულებრივი დანაშაული, ჩვეულებრივი არა, ეს არის განსაკუთრებით მძიმე დანაშაული. როგორც წესი, ფემიციდი არის ქალის მიმართ ძალადობის უკიდურესი ფორმა. როგორც წესი, ფემიციდს ჩადიან სწორედ მეუღლეები ან პარტნიორები. საერთაშორისო პრაქტიკაც ამაზე მიუთითებს. საქართველოსშიც მსგავსი ტიპის დანაშაულებები სწორედ მეუღლეების და პარტნიორების მხრიდან იყო ჩადენილი. არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია საუბრობდა ამ პრობლემის აქტუალურობაზე. მე წინ მიდევს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ძალიან კარგი კვლევა ფემიციდის საქმეების განაჩენები, რომელიც რომ გადაიკითხოთ, მართლაც დრამატულია. როგორ აფასებს ქართული სასამართლო ქალთა მიმართ ჩადენილ მკვლელობის საქმეებს, სადაც ის არ იღებს მხედველობაში იმ ძალადობას, რომელიც როგორც წესი ქალის მკვლელობას წინ უძღოდა და ხშირად მსაუბრობს ასევე შემამსუბუქებელ გარემოებებზე. კაპიტან თამარ, აი ზუსტად მაგ თემაზე მინდა რომ ლობიერი არის დანაშაულის მიმართ. დიახ. დანაშაული მკვლელობა, ისედაც ძიმე დანაშაულის სიაში შედის. მოდით განუმარტეთ ჩვენ მაყურებელს, რითი განსხვავდება ეს დანაშაული, ეგრეთ წოდებული გენდერული დანაშაული ჩვეულებრივი მკვლელობისგან და რა შეიძლება გახდეს დამამძიმებელი გარემოება? კი ბატონო, ანუ სისხლის ჩვენი კანონპროექტით სისხლის სამართლის კოდექს ემატება 108 პრიმა მუხლი, რომლის მიხედვითაც ფემიციდი, ქალის მკვლელობა, გენდერული ნიშნით მოტივირებული ქალის განზრახ მკვლელობა განეკუთვნება განსაკუთრებით მძიმე დანაშაულთა კატეგორიას. განსაკუთრებით მძიმე დანაშაულად მიიჩნევა ის დანაშაული, რომლისთვისაც თავისუფლების აღკვეთა გათვალისწინებული არის 10 წელზე მეტი ვადით და სწორედ ჩვენ სასჯელში ვუთითებთ მაღალ სასჯელებს. ეს არის პირველ ნაწილში 11-დან 14 წლამდე, შემდეგ მაკვალიფიცირებელი გარემოებები მოდის და სასჯელის რაოდენობა იზრდება. როგორც წესი მსგავსი ტიპის დანაშაულში მთავარი მამოძრავებელი ხაზი არის მეუღლის ან ყოფილი პარტნიორის მიმართ ქალის მიმართ ეგრეთ წოდებული მესაკუთრული დამოკიდებულება, როდესაც მეუღლე ქალს აღითქვამს თავის საკუთრებად ან გრძნობს ქალის მიმართ დომინანტურ უპირატეს მდგომარეობას და მისთვის მიუღებელი არის ქალის მიერ ნების თავისუფალი გამოვლენა, მეუღლის თავის ნების თავისუფალი გამოვლენა. თუ ჩვენ გადავხედავთ იმ საქმეებს, რომელიც 2014 და 2015 წელს მოხდა, ჩვენ ვნახავთ, რომ მეუღლეები როგორც წესი მსგავსი ტიპის დანაშაულს ჩადიან ეჭვიანობის ნიადაგზე, ყოფილი მეუღლეების მიმართ, რომელსაც აიძულებენ, ემუქრებიან და დაჟინებით სთხოვენ სახლში დაბრუნებას, და იმ შემთხვევაში, როდესაც მეუღლე ამ არემორჩილება ამაზე არ მოდის, ისინი ჩადიან მსგავსი ტიპის დანაშაულში. დღეს ესეთი მოსაზრებებიც ისმოდა ჩვენ არასამთავრობო სექტორის მხრიდან, რომ არ უნდა იყოს მხოლოდ ოჯახის წევრზე აქცენტირებულად საუბარი ამ კანონში და მხოლოდ მეუღლეები არ ჩადიან დანაშაულზე, ასევე მოძალდები არიან თქვათ პარტნიორები, რომლებიც ქალებთან არ არიან ნათესაურ კავშირში, არ არიან არც ქმრები და არც არაფერი. აი ამაზე რა სიტყვით? ფორმულირებაში, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ პარლამენტს და შესაბამისად საზოგადოებას, მითითებული ყავს მეუღლე, ყოფილი მეუღლე, პარტნიორი, ყოფილი პარტნიორი, და მე ვფიქრობ, რომ აქ ამ შემთხვევაში ის წუხილი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციას აქვს, იხსნება, არ არის აუცილებელი, რომ ყოფილ პარტნიორთან ქალი იმყოფებოდეს, ასე ვთქვათ, რეგისტრირებ
გამოცხადებულ ქორწინებაში. Და კიდევ ერთი კითხვა, მხოლოდ ქალებზე უკეთდება აქცენტი და არა კაცებზე? აი რატომ ეს კითხვა გუშინ დავარეგისტრირეთ კანონ პროექტი და ეს კითხვა უკვე არაერთხელ მოვისმინე, გასაგებია, მსგავსი ტიპის დამოკიდებულება საზოგადოებაში არის, მაგრამ საზოგადოებას უნდა ვუთხრათ, როდის ხდება საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირება? საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირება ხდება იმ შემთხვევაში, როცა საზოგადოებაში არსებობს პრობლემა და ამ პრობლემაზე ადეკვატური პასუხი არის გასაცემი. ჩვენ ორი წლის განმავლობაში, უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში ვნახეთ არაერთი ქალის მკვლელობა. მენაკლებად მახსენდება მამაკაცების მკვლელობა ქალების მიერ, რომელიც ჩადენილია ზუსტად იმ ნიშნით, რომ ქალს მამაკაცის მიმართ ჰქონდა ასეთი ტიპის მესაკუთრული დამოკიდებულება. თუმცა მე არაერთხელ ვთქვი ინტერვიუებში და დღესაც აქაც შემიძლია ამ ეთერში დავადასტურო, ჩვენ მზად ვართ, მე და თამარ კორძაია, რომელიც ამ საკანონმდებლო ინიციატივის ავტორები გახლავართ, მზად ვართ კონსულტაციებისთვის და პოზიციების შეჯერებისთვის უშუალოდ საკომიტეტო და პლენარული განხილვების დროს. თუმცა ქალის მკვლელობა არის დღეს პრობლემა საქართველოში, ქალი არის დღეს როგორც წესი ძალადობის მსხვერპლი და სწორედ ამიტომ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ ქალთა მკვლელობები, ფემიციდზე გაგვეკეთებინა აქცენტი, იმიტომ რომ დღეს ეს არის პრობლემა ქართულ საზოგადოებაში. ქაბოდან თამარ, მიიღებს თუ არა მხარდაჭერას, თქვა თქვენი კოლეგების, ანაგუნდელების, ან ოპონენტების მხრიდან? მე ვფიქრობ, რომ ჩვენი კოლეგები ამ საზოგადოების წევრები არიან და შესაბამისად იქნება ალბათ არაერთგვაროვანი დამოკიდებულება. ერთის მხრიდან პარლამენტის ის წევრები, რომლებიც შეძრწუნებულები არიან ნამდვილად იმ ფაქტებით, რომელიც საზოგადოებაში ხდებოდა. მეორეს მხრივ მე ველოდები, რომ მოვისმენთ ისეთი ტიპის არგუმენტებს, როგორიც კითხვაც თქვენ ახლა დამისვით, რომ რატომ უნდა იყოს მხოლოდ ქალთა მკვლელობა აქცენტირებული და არ უნდა იყოს მამაკაცთა მკვლელობა. თუმცა ჩვენ აქ უნდა ყველა უნდა დავამშვიდო, რა თქმა უნდა, კოდექსში რჩება 108 მუხლი, რომელიც დაჟჯადაც აცხადებს განზრახ მკვლელობას, კოდექსში ასევე რჩება 119 მუხლი, რომელიც განსაკუთრებით მძიმე დანაშაულად მიიჩნევს მკვლელობას ჩადენილს დამამძიმებელ გარემოებებში. მე და თამარ კორძაიას გვექნება კონსულტაციები ჩვენს კოლეგებთან და საკომიტეტო განხილვების დროს ჩვენ ასევე ვეცდებით, რომ ძალიან დასაბუთებულად და არგუმენტირებულად წარმოდგინოთ ჩვენს კოლეგებს ეს წინადადება. ასევე ჩვენ გვექნება მხარდაჭერის იმედი არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, ქალთა იმ ჯგუფებისგან, რომლებიც ამ პრობლემატიკაზე მუშაობენ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ მუდმივად ვაშუქებთ და ჩვენ ეთერს ყოველთვის უცმობთ დროს ამ პრობლემებს. მადლობა გიხდით ამის. და გისურვებთ წარმატებებს, დიდი მადლობა, რომ იყავთ ჩვენი სტუმარი, დეპუტატი თამარ ხიდაშელი საუბრობდა ჩვენ პირდაპირ ეთერში.